გოგოლაძე და ბალამძარაშვილი ბოლოს ჩამკიდე. და გადარწმუნებას იმისა თუ ხომა მარცხენა მხარეა. ვერ გავიგე. ჩემი ნეკისი სხვა გაღი. او مثلا چهار نفر. حاجی غلامرضا ჩარლი ასოლმა განახორციელა უსაფრთხოების პატრული ბაზის სამხრეთ მიმართულებაზე, რომელიც ემსახურებოდა უსაფრთხოებას და მის შემოღობის გარემოცვას. ასევე მოვახდინეთ რამოდენიმე მოსახლეობასთან გასაუბრება, მოვახდინეთ მათთან ინფორმაციის გადამოწმება კონკრეტულ ასპექტში. პატრულმა ჩაიარა წარმატებით, რაც იყო ჩვენი დასახული ამოცანა, შევასრულეთ.